ისმენ. ბიჭო, მაგინებენო ერთი ხუთი კაცი მწერს ძმა. ვინც წერს? ხუთი კაცი მწერს მაგინებსო ეგო მარიო ვიღაცაო. ო, ახლა ლაივზე ვარ, გავალ, ამოვიჭრი და დაგიდებ. შენ გარდა მარიო არავინ არ არის, აბა ვინ აგინებ? დაგიდებ ეხა ნერვებს მომეშლე ჩემი დედა. ვერ გავიგე ძმა. რატომ მიშლი ნერვებს ეხა? გეუნები რაღაცას, რა ნერვებს გიშლი ძმა? იმენა შარზე ხარ მოსული იავნად ნაგლად და რა გინდა ძმა? რატომ ელაპარაკები ეგრე? TikTok-ზე მიდე, მაგ ლაივი ჩართული და ჩემს და რა გითხარი რაღაცა, რომ შენზე არ რეპორტებენ მეთქი რა, რას აიჭერი ძმა? ხო და მიდი და იმოქმედე ბიჭო. ბანი დაგადო? მიდი დაადე ვისაც ეკუთვნის, ასე ვთქვათ, დამადო ბანი. შენ არ გეკუთვნის? მიდი შემო TikTok-ის ლაივზე და შენაც ნახავ ეხა რა ნოლი კაცი გიყურებს ძმაო, ნახე. რამდენი? ნოლი ძმა. ო, ბაზარი არა. რა გინდა რა, საზმაკაცო პიროვნებები ვერ ნახე ვინმე და მოდი საღადაოთ, საყოლ შენ.